მენტალური ჯანმრთელობა არა მხოლოდ ინდივიდის, არამედ მთელი საზოგადოების კეთილდღეობას განსაზღვრავს. ერთხელ მაინც გვქონია ისეთი გამოცდილება, როდესაც ჩვენი წონასწორობა, ემოციული კეთილდღეობა ან მოსაწყრო მდგომარეობა გაგვაჩნდა. ჩვენ ვფიქრობთ, რომ მხოლოდ კონკრეტული დიაგნოზის მქონე ადამიანებს სჭირდება დახმარება. სინამდვილეში ემოციური წონასწორობა და სტაბილურობა უაღრესად მნიშვნელოვანია. მენტალური ჯანმრთელობის მიმართულებით ვისაუბრებთ დღეს და ჩვენი დღევანდელი სტუმარია თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის პროფესორი და ცენტრი ინტეგრას ფსიქიატრი ნინო ნანიიშვილი. მოგესალმებით ნინო და მადლობა დღევანდელი სტუმრობისთვის. გამარჯობათ, მოგესალმებით პირიქით. მადლობა მოწვევისთვის. მე მინდა ვისაუბრო დღეს ისეთ მნიშვნელოვან საკითხზე, როგორც არის სტრესი და ემოციური თვითრეგულირება. დავიწყებ იქედან ჩვენ წინა სტუმართან ერთადაც განვიხილეთ ეს, რომ თითქოს სტერეოტიპულად ესეა, რომ ადამიანები, როდესაც ერთმანეთს წარვადგენთ, ან საკუთარ თავს წარვადგენთ, ვამბობთ, რომ აი მე ემოციური ვარ, რაღაცნაირად მინდა რომ ჩემ შვილს დაეხმაროთ, რომ გახდეს უფრო შეძლოს მეტად ემოციების მართვა და ბავშვებსაც, როდესაც კითხვას სვამთ, რომ რა არის რის გამოც, ვთქვათ, დღეს ჩვენთან ხართ, აი მინდა რომ ვისწავლო ბრაზის მართვა. ან ბავშვები ამბობენ, რომ მე საერთოდ არ მაქვს ემოცია ბრაზი და რაღაცნაირად ესეა, რომ თითქოს ეს ემოციური ნაწილი და თუ კი მე ამ ჩემს ემოციებს გამოვხატავ, ეს არის დანაშაული ან სისუსტე. და ყოველთვის ვაძლიერებთ მშობლებსაც, ადამიანებს ზრდასრულებს, მოზარდებს ამ ნაწილში, რომ ჩვენი ემოციები ეს არის მექანიზმი, რომელიც ჩვენ გვჭირდება იმისთვის, რომ ზოგადად სამყაროში ვადაპტირდეთ და გავამახვილებ ყურადღებას ბრაზზე, იმიტომ რომ რაღაცა ძალიან კვეთრად უარყოფითად არის შეფარებული, შეფასებული და შეფუთული ეს ემოცია და სავარაუდოდ გულისხმობენ ბრაზის გამოხატვის ფორმას, რომელიც მათ არ მოსწონთ და უნდათ რომ საერთოდ უარყონ ეს ემოცია, სინამდვილეში ეს არის ის გამკლავების მექანიზმი, რომელიც ჩვენ ყველაზე მეტად გვჭირდება იმისთვის, რომ გამოვხატოთ ჩვენი საზღვრები, გავაცნობიეროთ რა გვინდა, ჩვენი მოთხოვნილებები, ხო ადამიანი რეალურად არის ის არსება, რომელიც არ იბადება იმ მექანიზმებით, რომელიც მას ჭირდება სამყაროს რომ გამკლავდეს და ბრაზი ზუსტად აღმოჩნდება ხოლმე ის ემოცია, რომლითაც ის გამოხატავს საკუთარ ნებას და ძალიან კარგად გრძნობენ მშობლები, როდის სწურია, როდის შია, როდის ხელში აყვანა უნდა, როდის ეძინება და ასე შემდეგ. ამ ერთი ემოციის გამოხატვის ხარჯზე. როგორ უყურებს ფსიქიატრია ზოგადად ემოციების თვითრეგულირებას და მათ შორის ბრაზის გამოხატვას? კი ბატონო, დავიწყოთ იქეთ, რომ იმით რომ ემოცია არის ადამიანის სუბიექტური დამოკიდებულება გარემოსა და საკუთარი თავისადმი. ისეთი მდგომარეობა, როგორც არის შიში მაგალითად, არის ჩვეულებრივი მდგომარეობა, რომელიც იცავს ადამიანს და აუცილებელია ადამიანისთვის, რომ ჰქონდეს შიშის განცდა, შიშიც და შფოთვაც. მაგრამ როცა პაციენტი მოდის ფსიქიატრთან, აქ საუბარია არა შიშზე, არამედ ფობიაზე, რომელიც უკვე არის პათოლოგიური შიში. საუბარია არა ჩვეულებრივ შფოთვაზე, არამედ პათოლოგიურ შფოთვაზე, რომელსაც არ ქვია ცალკე სახელი, მაგრამ იგულისხმება, რომ ის პათოლოგიურია. და როდესაც ჩვენ გვაქვს შიში, მე ვთქვი, რომ დამცავი მექანიზმია და აუცილებელია ჩვენთვის, იმიტომ რომ ის გადაგვარჩენს და საშუალებას გვაძლევს ადაპტირებისას. იგივე მექანიზმი აქვს სტრესი. სტრესიც, აი თქვენ მთხოვეთ რომ ესაუბრა სტრესზე. სტრესი ეს არის ჩვეულებრივი ნორმალური მდგომარეობა, ნეგატიური არ არის თავისთავად. და სტრესიც აუცილებელია, რომ ადამიანმა მოახდინოს ადაპტირება იმ მძიმე სიტუაციაში, რაც მას ემუქრება. მოდი ცოტა შორიდან და თავიდან დავიწყოთ და ვთქვათ, რომ სტრესი ეს არის სიტყვა, რომელიც გამოიგონა ასეთი უნგრული წარმოშობის კანადელმა ექიმმა, ენდოკრინოლოგმა ჰანს სელიემ. ძალიან საინტერესო ადამიანი იყო, თავისთავად ვენაშია დაბადებული, ჩეხეთში სწავლობდა, იტალიაში, საფრანგეთში და შემდეგ კანადაში აღმოჩნდა.
და აღმოჩნდა რომ არსებობს ორი სახის სტრესი. ერთი ეს გახლავთ ეუსტრესი, რომელიც არის დადებითი, სასარგებლო სტრესი, რომელიც მობილიზებას ახდენს ადამიანის ძალების მობილიზებას და მეორე არის დისტრესი. ანუ თავისთავად სტრესიც არ არის ნეგატიური. ის ახდენს ადამიანის ძალების მობილიზებას, რომ გადალახოს გარკვეული წინააღმდეგობები და გამოწვევები. ეხლა უნდა ვთქვათ ალბათ ასევე, რას ნიშნავს სიტყვა EU. EU ნიშნავს კარგს და სტრესი ინგლისური სიტყვა და ნიშნავს დაძაბულობას, რისხვას საცხოთა შორის, ანუ ბრას და დატვირთვას. ესეთი განმარტება აქვს ამ სტრესს. ეხლა მივყვეთ თანამიმდევრობი და განვიხილოთ მაგალითები, რომ ჩვენი მსმენელისთვის უფრო გასაგები იყოს. აი მაგალითად, ავიღოთ ესეთი სიტუაცია, როდესაც ბავშვი ასრულებს საშინაო დავალებას. ერთი ბავშვისთვის ეს ჩვეულებრივი სიტუაცია, იმიტომ რომ ის მომზადებულია კარგად ამ დავალების შესასრულებლად, მას შეუძლია კონცენტრირება, შეუძლია მასწავლებლის ახსნილი, რომელიც კარგად გაიგო და გაიაზრა, გაიხსენოს და შეასრულოს თავის დავალება სწრაფად. კი იყო პატარა სტრესი ეს მისი დავალების შესრულება, მაგრამ გადალახა, მოკლეხნიანი იყო, თან სასარგებლო, დავალება კარგად დაწერა და მერე შეუძლია სათამაშოდ წავითეს. ეხლა მოვიყვანოთ მაგალითი იმ ბავშვისა, რომელიც საცა აქ მაგალითად ყურადღების დეფიციტი და ჰიპერაქტიულობის სინდრომი. ან ბავშვი, რომელსაც ოჯახში აქვს არც თუ სასიამოვნო მდგომარეობა, იცის რომ თუ რამე შეეშალა, მას ფიზიკურად გაუსწორდებიან, ან ოჯახში კონფლიქტია და მუდმივად დაძაბულ მდგომარეობაშია ასეთი ბავშვი. ვერ ახდენს დავალების შესრულებას, ისე როგორც საჭიროა, იმიტომ რომ არ შეუძლია კონცენტრირება, ვერ ჯდება სკამზე, ყურადღების დეფიციტის მქონე ბავშვი. 42 ეჩვენება 24-ად. კი არ ეჩვენება სინამდვილეში, მაგრამ ყურადღების დეფიციტის გამო ვერ ახდენს კონცენტრირებას და ის მართლა ამ რიცხვს წერს, რასაც წერს. დავიწყებული აქვს ის რაც მასწავლებელმა ახსნა, ყველაფერი არ ახსოვს. ამ დავალების გაკეთებას დიდი დრო უნდა. ამიტომ აქ მოიცავს ჩვეულებრივ ბრაზის აფექტს. შეიძლება გადახიოს რეული, ან შეიძლება მშობელმა გადაუხიოს, იმიტომ რომ არ მოეწონოს მისი დაწერილი. იცის რა ელოდება. ვერ ახდენს კონცენტრებას, ვერ ამთავრებს დავალებას ისე როგორც საჭიროა და ამიტომ შეიძლება სულ დაანებოს დავალების შესრულება. რა თქმა უნდა, ამ ბავშვს ბრაზი ეუფლება. და ვერ მართავს ის თავის ემოციებს. აი, აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი. როგორც სპეციალისტები ამბობენ, ის კი არ არის მარტო მნიშვნელოვანი, რა სტრესული სიტუაცია მოხდა და რა ემუქრება და რა ელოდება ადამიანს, რა ზემოქმედება განიცადა. არამედ ისიც მნიშვნელოვანია, რა რესურსი აქვს ამ ადამიანს ეს სტრესი რომ გადალახოს. დიახ, ეს სტრესი რომ გადალახოს. ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. ეხლა სტრესი ბევრი განმარტება აქვს ამ სტრესს და ჩვენ ხა ფსიქიატრიაში ჩვენი განმარტება გვაქვს. მე მინდა კიდე მოვიყვანო რამოდენიმე მაგალითი, აი ესეთი მაგალითად ბავშვი, რომელსაც სახლში სცემენ, რომელიც მუდმივად იმყოფება ფსიქიკური ზემოქმედების ქვეშ. სტრესის დროს, სტრესის გადალახვის დროს მნიშვნელოვანია სიტუაციის გაგება. ჩვენ ფსიქიატრები ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევთ, რა სიტუაციაში ვითარდება ეს სტრესი. სიტუაცია შეიძლება იყოს გარეგანი და შინაგანი. მე შინაგან სტრესზეც ვისაუბრებ. აი მაგალითად შინაგანი სტრესია, როდესაც ბავშვი თვითონ უყენებს თავის თავს მაღალ მოთხოვნებს. არის პერფექციონისტი და უნდა რომ ყველაფერი მაღალ დონეზე მიაღწიოს, რაც არ არის საჭირო, ამიტომ მუდმივად შფოთვაშია. მაგრამ არსებობს გარეგნული სიტუაცია, როგორიც არის, როგორც თქვით, მდგომარეობა, როდესაც ადამიანს მუდმივად სცემენ ამ ფიზიკური ზემოქმედების ქვეშ არის სახლში. აქ უნდა განვასხვაოთ ორი ტერმინი. ერთი ეს არის მოვლენა, ცემა არის მოვლენა, მაგრამ სიტუაცია არის ფონი ამ მოვლენის. ბავშვს რომელსაც ცემენ, მასზე ზემოქმედებენ, ანუ ეს აგრესიას განიცდის და გარდა ამისა, ეს ბავშვი მუდმივი მუქარის ქვეშ არის, ანუ სიტუაცია, ფონი ძალიან არასახარბიელოა. ეხლა შეიძლება მოკლედ თქვას ადამიანმა, რომ სტრესი ეს არის ის მდგომარეობა, რომელიც სტრესორით არის გამოწვეული. მოდი გავიგოთ რა არის სტრესორი. აი ეს სიტუაცია, დაძაბული მდგომარეობა, რაც მე ახლა ავხწერე, იწვევს კონკრეტულ გამოვლინებებს. სტრესორი უკვე კონკრეტული ფაქტორია. ეს შეიძლება იყოს ცემა, ეს შეიძლება იყოს ყვირილი, მუქარა, აი თითეული კონკრეტული ფაქტორი, ეს უკვე არის ცალკეული სტრესორი.
ამ სტრესორის ზემოქმედების გამო ადამიანი განიცდის სტრესს. ეხლა რა არის სტრესი? ეს არის შინაგანი დაძაბული მდგომარეობა. ეს ვლინდება შფოთვით, ვლინდება შიშით, ვლინდება უმწეობის განცდით და მთელი რიგი ჯაჭვი იქმნება ამისი. აი ნახეთ, მე მახსენდება ერთი შემთხვევა, როდესაც ოჯახის მამამ თავარი მოქმედი გმირი იყო ფსიქიკურად გაუწონასწორებელი პიროვნება, ფსიქოპათს რო ვეძახით ამ პიროვნული აშლილობის მქონეს, რომელიც ასევე ხშირად ხანდახან სვამდა და ხანდახან როცა ნასვამ მდგომარეობაში მოდიოდა სახლში, ჩხუბს და დებოშს ტეხავდა. ცოლი არ ეპუებოდა და მუდმივად იყო კონფლიქტი. ამ კონფლიქტის შედეგად, რა თქმა უნდა, გაღიზიანებული და გაბრაზებული დედა ამ თავის ბრაზის აფექტს ავლენდა უფროს ვაჟიშვილზე. განსაკუთრებით უფროსზე, მას თხოვდა მეტად, ის იყო ვაჟი. და ეს ვაჟი აგრესიას ავლენდა უმცროსი დის მიმართ. და ერთხელ დავინახე და ჩემ გაოცება საზღვარი არ ქონდა, რომ ეს პატარა გოგონა, რომელიც თავის ბრაზს და აგრესიას ვერ ავლენდა ოჯახის უფროს წევრებზე, აგრესიას ავლენდა ძაღლზე. უკვე ცხოველზე. გესმით, აი მთელი ჯაჭვი შეიქმნა. გარდა ამისა, როდესაც სტრესი არის ხანგრძლივი, ადამიანს ემართება ფსიქოსომატური დაავადება. აქ არის იგივე ალერგიასაც მოიაზრებენ, შიგნით დეპრესიას მოიაზრებენ, წყლულოვან დაავადებებს და ასე შემდეგ. მთელი თავის ტკივილი, გაურკვეველი ტიპის ტკივილები და ასე შემდეგ. გესმით? ესე იგი, სტრესი რომ განიცდის ადამიანი, ეს არის მისი შინაგანი დაძაბულობა, ამის შემდეგ იქნება სტრეს რეაქცია, შემდეგი ეტაპი არის სტრეს რეაქცია, ეს უკვე არის ის, რასაც ჩვენ ვხედავთ. როდესაც სტრეს განიცდის ადამიანი, მასში ჩაერთვება ფიზიოლოგიური და ფსიქიკური პროცესები. ფიზიოლოგიური ეს არის ენდოკრინული სისტემა, იმიტომ იყო სელიე აი ეს მეცნიერი ენდოკრინოლოგი და აქედან დაადგინა. ჩაერთვება ჰიპოთალამუს, ჰიპოფიზურ თირკმელზე და ჯირკვლის მთელი ღერძი, რის შედეგადაც გამოთავისუფლდება ჰორმონები, როგორც არის ადრენალინი, კორტიზოლი, თირკმელზე და ჯირკვლის ჰორმონი, რაც იწვევს გულისცემის გახშირებას, სუნთქვის გაძნელებას, გახშირებას, გუგების გაფართოებას, ღვიძლში გამოიყოფა გლუკოზა, მოიმატებს ამინომჟავები, ანუ სტრესულ სიტუაციაში გადადის ადამიანი და სიზარღვებით ძლიერდება კუნთები. აი მე როდესაც ინსტიტუტში ვსწავლობდი და პედაგოგი გვიხსნიდა, პათანატომია გვიხსნიდა შესაბამის მასალას, ერთხელ გვიყვებოდა ასეთ ამბავს, რომ აი წარმოიდგინეთ ადამიანი, რომელსაც დაინახა ვეფხვი, ან ლომი მის წინ აღმართული. ეს მთელი ძალები უცებ გამოიყოფა ადრენალურ ეს კორტიზოლეს ჰორმონალური ჰორმონები, რაც მე აღწერე და ადამიანი მზად არის გასაქცევა თავის დასაცავად. როგორც ახლა ირკვევა ჯობია, რომ ვეფხვი თუ წინარი არ გაიქცე და მას სხვანაირად შეეწინააღმდეგო, მაგრამ თუ ლომია შეგიძლია ხელზე ააძურე, უცებ გაიქცე და ეს თავის გადარჩენის გზა არის. ამიტომ ვამბობთ ჩვენ, რომ სტრესი არ არის ნეგატიური თავისთავად, პირიქით სტრესი იწვევს ძალების მობილიზებას, რომ ადამიანმა თავი დაიცვას. ეხლა ამით არ დამთავრებულა სტრესი. ესე იგი, როდესაც სტრეს რეაქცია ვლინდება და ეს არის გარეგნულად თვალსაჩინო, აქ უკვე ირთვება მოთხოვნა. აი ესეთი სიტყვა არის, რომელიც მას ნიშნავს demands ქვია ინგლისურად, რაც ნიშნავს, რომ ადამიანმა თავი უნდა დაიცვას, ადამიანმა თავი უნდა გადაირჩინოს და აი მაგალითად ბავშვს, რომელსაც სცემენ, მის წინაშე წარმოსდგება მოთხოვნა, გაჩნდება მოთხოვნა, რომ მან თავი დაიცვას, თავი აიცდინოს ტკივილისაგან, დარტყმისაგან, ისე უნდა მოიქცეს, ისეთი ნაბიჯები გადადგას, რომ ოჯახის წევრები არ გააღიზიანოს, ან უნდა გაეცალოს იმ ანუ ასეთი ადამიანი შეიძლება გახდეს მოქნილი. შეიძლება დაიწყოს манипуляция და ასე შემდეგ, მაგრამ ბავშვი, რომელსაც არ აქვს რესურსები, რომ ეს მდგომარეობა გადალახოს, იმიტომ რომ არც სოციუმი არ უჭერს მხარს. ნუ ახლა კანონები იხვეწება და გარკვეულწილად უჭერს მხარს დღესდღეობით. ვერ ახერხებს ამ სტრესის მართვას და ამ შემთხვევაში სტრესი გადავა დისტრესში და უკვე სახეზე არის გამოვლინება, როგორც შედეგი ფსიქიკური
დაავადება. ეს შეიძლება იყოს დეპრესია, შეიძლება იყოს შფოთვა, შეიძლება იყოს რეგრესი განვითარებაში და რაც უფრო პატარაა ბავშვი, მით მეტია გამოხატული, მეტად არის გამოხატული რეგრესი. ეს იქნება მადის დაქვეითება, ნასწავლი ჩვევების გაუარესება. დავუშვათ ქოთანს და ტუალეტს თუ მიეჩვია, უკან წამოვა ნაბის. კი ბატონო, საწოვარეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ მნიშვნელოვანი არის არა მარტო სტრესი და რასაც განიცდის ადამიანი, რომელიც დისტრესში შეიძლება გადავიდეს, არამედ მნიშვნელოვანი არის რა რესურსი აქვს ადამიანს, რომ ამ სტრესს გაუმკლავდეს. რაც უფრო ფსიქიკურად ჯანმრთელია ადამიანი, მით მეტი შანსია რომ გაუმკლავდეს და მით მეტი შესაძლებლობაა რომ ავადმყოფობაში არ გადავიდეს ეს მდგომარეობა. აი ესეთი არის მექანიზმი ამ სტრესის განვითარების. ანუ კიდევ ერთხელ ჩამოვთვლი, ეს არის სიტუაცია, შემდეგ არის სტრესორი, შემდეგ არის თავად სტრესი, შემდეგ მოდის სტრეს რეაქცია, მოთხოვნა, რომელიც წამყენებულია ამ სიტუაციის გამო ადამიანისადმი და შემდეგ უკვე რესურსები, გადალახვის მექანიზმები და შვენიერი იქნება თუ თავიდან ავიცილებთ ამ ფსიქიკურ დაავადებას. ეხლა თუ ავიღებთ მაგალითად ისეთ მაგალითს, როგორიც არის ბულინგი. ხო, იგივე მექანიზმები უნდა გაიაროს აქ ადამიანმა იგივეს განიცდის. ბულინგი არის სიტუაცია, იმიტომ რომ სკოლაში, გარემოში, სადაც ის დიდ დროს ატარებს, მას დაცინიან, მასზე ცუდად ნაბუჩად იგდებენ, მას ფიზიკურად ეხებიან, იგნორს უკეთებენ, ჯგუფში არ რთავენ. აი აქედან უკვე ჩაერთვება მისი შინაგანი დაძაბულობა, სტრესორები, სხვადასხვა პატარა სტრესორები მოქმედებენ, რაც გადადის მერე სტრესში, მაგრამ ამ სტრესს ჭირდება თავდაცვა. სტრეს რეაქციას უკვე ჩვენ დავინახავთ, ჩობელი დაინახავს, ბავშვი კანკალებს, სკოლაში არ მიდის, უარს ამბობს სკოლაში წასვლაზე. დიახ, მაგრამ აი ახლა აქ ფაქტორები არის სიტუაციური შინაგანი და გარეგანიც. გარეგანი არის, კი ბატონო, ცემენ ცუდად ექცევიან, მაგრამ შინაგანიც არის, მე არაფრის მაქნისი არა ვარ, მე თავს ვერ დავიცავ, მე უმწეო ვარ, ჩემგან არაფერი არ გამოვა. გესმით, ეს შინაგანი ფაქტორებიც ერთვება, სტრეს რეაქციას როგორც გითხარით, შობელი ხედავს, ან დაკვირვებული თვალი სწავლებელი ჩიამცემს, იმიტომ რომ ჩუმად შეიძლება დაჯდეს აპათიაში. წავიდეს და ასევე ბულინგის ერთ-ერთი მსხვერპლია, ეს ერთ-ერთი სახეა მობილური ტელეფონში კიბერბულინგი. ჩატაობა ქვია, ხო? ეს მესიჯებს წერენ და ერთმანეთს მერე ეს ძალიან ბევრი პაციენტი მოდის ასე სამწუხაროდ და ეს ბავშვები არიან თვით აგრესიისადმი მიდრეკილნი. სამწუხაროდ უნდა ვთქვა, რომ საქართველოში ძალიან გაიზარდა იმ გოგონების რიცხვი, რომლებიც თვით აგრესია ჩადიან და მიზეზები არის აბსურდული. თითქმის 10 მოსული გოგოდან 7-8-ს აღენიშნება აგრესია და 5-6 ყოველთვის ამბობს, რომ არის ბულინგის მსხვერპლი. თუმცა არის ისიც, რომ ბულინგი არასწორად არის ხშირად გაგებული და ყველაფერს ეს ჩვენი ბავშვები ბულინგს ართმევენ, როცა შეიძლება მსუბუქი ხუმრობაც ჩათვალონ ბულინგად. მე ხშირად ვამბობ და ამას უკავშირებ იმასაც, ემოციის მართვის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია, თქვენ რო თქვით, ბრაზის მართვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, გადასალახავი ფაქტორი, მე ჩემი დაკვირვებით ამას, ასე ვთქვათ, ასეთი დაკვირვება მაქვს, რომ რა თქმა უნდა, რესურსული რო გახდეს ადამიანი ფსიქიკურ ჯანმრთელობას, ბევრი კომპონენტია, ერთ-ერთი გახლავთ, გინდ დაიჯერეთ, გინდა რა, ლექსის სწავლა. შეიძლება მერე ცალკე გავაკეთოთ გადაცემა, რატომ არის ლექსის სწავლა აუცილებელი და საკმაოდ ფართოა ეს და დიდი მოცულობის გადაცემა გამოგვივა, მაგრამ როდესაც ჩვენ ლექსს სწავლობთ და ემოციას ვდებთ ლექსში, გავიხსენოთ თუ გინდა ვაჟა-ფშაველა, ხო, რაც უნდა ჭირი მომკერძო, ბილდს არ შევეკრი ზავითა, ხო? აი ეს უკვე შეიძლება ლექსი თავიდან ბოლომდე ზეპირად არ იცოდა, მაგრამ ეს ბუნებრივად გახსენდება და ამბობ, რომ არა, მე ამას შენ კი არ ამბობ, შენი ფსიქიკა ამბობ, შენ დაუნებურად, რომ არ შევეგუები, იმიტომ რომ რაც უნდა ჭირი მომკერძო, არ გამოვა არაფერი, იმიტომ რომ მე ვარ, მე მაგარი ვარ, მე თავდაჯერებული. ლექსი ამას ამბობს. თუ გადავხედავთ მემუარულ ბიოგრაფიას, აი შორს რომ არ წავიდეთ, თუ გინდათ ავიღოთ, ქალბატონი ლანა ღოღობერიძე, უამრავი წიგნი აქვს დაწერილი, სადაც ამბობს, რომ მას მარტოობა ის ტრაგედია, რაც მისმა ოჯახმა განიცადა, გადაატანინეს მეგობრებმა და პოეზია. პოეზიაში
პოეზიაში თითქმის ყველაფერზე იპოვა პასუხი და მისი ემოციური მდგომარეობა ბრაზისკენ კი არ წავიდა მაგალითად, არამედ წავიდა აი სხვა მიმართულებით და შემოქმედებითი მიმართულებით. ეხლა ეს ერთი მაგალითი მოგიყავით მე, მაგრამ ასეთი უამრავია, ხო? და ლექსი კიდე ანვითარებს ნეიროქსელებს თავის ტვინში, ისე როგორც ფიზიკური ვარჯიში. ამიტომ თქვენ თუ ახლა მე მკითხავთ, როგორ გადალახოს სტრესი ამ ბავშვმა, რომელიც ბულინგის მსხვერპლია, ხო? როგორ გადალახოს? სამი გადალახვის მექანიზმია. ერთი თვითონ არის, მეორე მშობელია, მესამე სკოლა და პედაგოგია. თვითონ მაქსიმალურად უნდა შეეცადოს, რომ თავისი მდგომარეობა მოუყვეს მშობელს. რა მშობელი რას უნდა შეეცადოს, რომ გაუგოს ბავშვს. გაუგოს ბავშვს და ემოციური მხარდაჭერა აღმოუჩინოს. კი არ უთხრას ერთი შენი ბრალია რო გწემენ და არა მოხდა, მაგი ყველას განუცდია, ნუ ნერვიულობ, არაფერი არ მოხდება. ასე არ უნდა უთხრას, არამედ მხარი უნდა დაუჭიროს, ემოციურად უნდა გაიგოს მისი პრობლემები და ერთად იბრძოლონ მის გადასალახავად. როგორც მინიმუმ, თუ ეს სტრესი დიდი ხანი გრძელდება, უნდა წავიდეს სკოლაში, მასწავლებელთან გაარკვიოს, მასწავლებლის რესურსები ჩართონ, კლასის და ადმინისტრაციის და ასე შემდეგ მათ წიმოქმედონ და ასევე უნდა იმუშაოს სკოლამ იმ აგრესორზე, კლასში სიტუაციის განმუხტვაზე, დადებით ემოციებზე და ასე შემდეგ. ანუ განათლების სისტემასთანაც მივედით, იმიტომ რომ სკოლაში მოშლილია დისციპლინა. ეს მე ძალიან მაწუხებს, იმიტომ რომ ჯერ ისეთ მინდა ერთი რამე ვთქვა, როდესაც ჩემს უცხოელ კოლეგას უთხარი, რომ საქართველოში ძალიან გაიზარდა თვით აგრესია, რაც ადრე არ იყო და მე უთხარი, რომ 10 მოსული ბავშვიდან 7-8 ავლენს თვით აგრესიას, მან მითხრა, რომ ჩვენთან 10 მოსული ბავშვიდან 10-ვე ავლენს თვით აგრესიას. და რატომ, როცა ვკითხე, როცა თქვენთან ესეთი განვითარებული მაღალი შემოსავლის და ასე შემდეგ ქვეყანაა, მან თქვა, რომ მშობლებს არ ძალიან ბავშვებისთვის და ბავშვები უპირველეს ყოვლისა უჩივიან მშობლისაგან ნეგატიურ და საერთოდ არა თუ შეფასებას, საერთოდ არანაირ კონტაქტს და ესეთი ნიველირებას თუ გნებავთ და ემოციურობას მშობლების მხრიდან. ანუ მშობლები არ არიან ჩართული ბავშვის აღზრდაში. როდის იყო რომ ფსიქოლოგი ეტყვის, რა აი ეს ამ ქცევაზე ასეთი პასუხი უნდა გქონდეს. ესე არ არის, რა თქმა უნდა, ფსიქოლოგის თავარი და ფსიქოთერაპევტის დანიშნულება არის ადამიანს და განსაკუთრებით აი ჩვენ ამ ბავშვებზე ვსაუბრობთ, ისინი არიან ძალიან რიგიდულები. აი ამ რიგიდულობის მოხსნაში მე ვთვლი, რომ პოეზიასაც განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს. რიგიდული რას ნიშნავს? დიქოტომიური აზროვნებაა, კი და არა ამბობს. ანუ სხვა მრავალფეროვნებას ვერ ხედავს, ფერებს ვერ ხედავს სამყაროში, მხოლოდ თეთრით და შავით აზროვნებს და ეს ისეთი თვალსაჩინოა ამ ბავშვებზე დღევანდელ თაობაზე, რომ პირდაპირ გული მოგიკვდება ისეთი რთული და ცუდი ვითარება და არსებობს უამრავი ლიტერატურა, მეცნიერული კვლევა, სადაც უკვე მშობლები, რომელთაც დაჭირდათ ფსიქოთერაპევტთან თავად მისვლა, იმიტომ რომ დაკარგეს ურთიერთობა ბავშვებთან, სპეციალისტები წერენ, რომ ჩვენ უნდა დავაბრუნოთ ის ღერძი, რაც არსებობს თაობებს შორის, ბაბუა, ბებია, მათი შვილები და შემდეგ შვილიშვილები და არა ის ღერძი, რომელიც დღეს არის განვითარებული და ეს ღერძი არის ჰორიზონტალური. ანუ თანატოლი ბაძავს მხოლოდ და მხოლოდ თავის თანატოლს. და მე მყავდა ერთი სტუდენტი, რომელიც მათ მერე დაწერა, ფსიქოლოგი გახდა ეს გოგონა, რომელმაც დაწერა, რომ თვითონ აქვს ჩადენილი თვით აგრესიები და როდესაც ვტიროდი თუ რაღაც ბულინგის მსხვერპლი იყო კლასში, რომ გავიხედე გვერდზე თუ უკან თანაკლასელმა მაჩვენა ის ჟესტიკულაციით, რა უნდა გამეკეთებინა და მე ეს გავაკეთე. მაგრამ მე წერდა, რომ უკვე გახდა ფსიქოლოგი და ამიტომ ცდილობს დაიცვას მსხვერპლი ბავშვები, თანატოლები თუ ახალგაზრდები და მზად არის რომ მათ დაეხმაროს. გესმით? ანუ თანატოლისგან იღებენ, ურთიერთობა მშობელთან არ არის. ეხლა თუ მკითხავთ, სტრესის გადალახვისათვის თვითონ ადამიანმა რა უნდა გააკეთოს? ნუ რა თქმა უნდა, როცა ბავშვზე ვსაუბრობ და მოზარდზე, აქ მშობელია ჩარეული და მისი პასუხისმგებელია უპირველეს ყოვლისა,
ბავშვს რაც შეიძლება მეტი ჰორიზონტი უნდა განუვითარო, მეტი რესურსი უნდა მიცე, რომ გადალახოს თავისი პრობლემები. გინდ გაგეცინოთ, გინდ არა, გინდ მიიღეთ, გინდ არა, ფსიქიკური ჯანმრთელობის, ეხლა პრინციპ ჩემი გამოგონილი არ არის, უნდა მიიღოთ. ერთ-ერთი კომპონენტი არის იუმორის გრძნობა. და თუ კი ისტორიულად ქართველი რამემ გადაარჩინა, მათ შორის არის ის, რომ მას ჰქონდა იუმორის გრძნობა. ესე იგი, ტრაგიკულის დანახვა შედარებით კომიკურში. საკუთარი თავის მიმართ მათ შორის, გესმით? აი მე მithქვია ჩემი პაციენტისთვის ხშირად, აი მაგალითად ვიღაცამ მითხრა, რომ მე მაქვს შავი თმა. და მე უყურებ და ვეუბნები, შენ ხომ ობიექტურად შავი თმა გაქვს და ეს რატომ არის ბულინგი? გესმით? და ასევე მიყვარს ერთი წიგნში წაკითხული მოთხრობის მოყოლა, სადაც ეს მე-16-მე-17 საუკუნეში მოხდა ადამიანი წავიდა სანადიროდ და პარიკი გაიკეთა სანადიროდ, ცხენზე ზის და წარმოიდგინეთ პარიკი უკეთია. და როდესაც ხის ქვეშ გაიარა, ხის ტოტმა ეს პარიკი ჩაიჭირა, მოხადა და ყველამ დაიწყო სიცილი. და გამოსავალი აქედან იყო, რომ თავადაც დაიწყო სიცილი. აი ხა ამ შემთხვევას ვიღაცა მოყვება და იტყვის, რომ მე ბულინგის მსხვერპლი ვიყავი, ხალხმა ჩემზე გაიცინა საზოგადოება. მაგრამ ხომ იყო სასაცილო ფაქტი. აი გააჩნია ასევე რას შეხედავ ამ ბულინგად. გესმით? და ეს არ იყო ბულინგი. თვითონ აღმოჩნდა სასაცილო მდგომარეობაში, შეუსაბამოდ ჩაიცვა და დაიხურა. და მე თავადაც გაიცინა რა მოხდა, იუმორით შეხედა ამ მდგომარეობას, გესმით? ამიტომ მშობლის მთავარი მოვალეობა არის, რაც შეიძლება მეტი რესურსი ჩადოს ბავშვი, ოღონდ კი არ უნდა უძახო, რომ მე შენზე ამდენი ფული დავხარჯე, იმიტომ რომ ეს მე ბავშვს სტრესად ექცევა და სხვა შორის მე სხვა დროს შეიძლება ჩვენ განვიხილოთ სხვადასხვა კულტურების ტრადიციები და სხვადასხვა კულტურების აღზრდის, კულტურათა აღზრდის მეთოდები. ვინაიდან სწავლი სხვადასხვა ეროვნებისა და ქვეყნის სტუდენტებს, აი ჩემს თვალწინ ესე კალეიდოსკოპივით გაიშლება მათი ტრადიცია, მათი კულტურა, მათი მრწამსი, როგორი განსხვავება თუ გნებავთ აღზრდის კომპონენტებს შორის და რა ჩანს, ესე იგი რა ვლინდება უკვე. ეს ძალიან საინტერესო თომაა, მით უმეტეს ეხლა თუ გადავხედავთ, როგორ წამოიწია აზია, როგორ წამოიწია განსაკუთრებით ჩინეთი და იაპონია, ანუ რა კულტურული ღირებულებები ჩადეს, რომ მიაღწიეს იმ შედეგს, რასაც მიაღწიეს. აი თითქოს ხომ არაფერი ამდენი საუკუნის ერი ვართ და აღზრდის მეთოდები არ უნდა გვეშლებოდეს. მაგრამ ნახეთ, სრულიად შეტრიალდა ყველაფერი ციფრულ ამ ტექნიკაში და YouTube-ზე ხშირად არის პატარა ვიდეო ჩანაწერები, როგორ ზდიან ბავშვ ჩინელები, იაპონელები, რანაირად ვარჯიშობენ ბავშვთან ერთად. და მთელი დღე როგორ აქვს ამ ბავშვს დაკავებული. მე მიყვარს ხოლმე ასევე ერთი მაგალითის გახსენება, როდესაც ზაფხულში ვისვენებდით, ქალბატონმა გამოიყვანა თავისი შვილი ეზოში სათამაშოდ და ქალბატონი დაბრძანდა სკამზე და აკონტროლებდა თავის შვილს. და ეს იყო ძირითადად რა? მარცხნივ არ გაიხედო იქ, არ მიხვიდე, ხეზე არ ახვიდე, შეიძლება ჩამოვარდე, ბალახში არ გახვიდე, იმიტომ რომ შეიძლება გველი იყოს და ქალბატონი იჯდა, არაფერს არ აკეთებდა. ესე იგი, არც ჩაერთო, არც ეთამაშა, არც მიუთით, არაფერი, მხოლოდ იყო არა. კიდევ ერთი მაგალითი იყო შარშან ზღვაზე შორიდან ბავშვი მორბოდა ზღვისკენ და ბებია ეძახის, არ ჩახვიდა ზღვაში და ზღვაზე მოიყვანა, სად არ ჩავიდეს. და იქვე იდგა არა ქართველი ეროვნების ქალბატონი, რომელმაც ბავშვი ზღვაში ჩაუშვა, თვითონ იდგა დარაჯად და უყურებდა მის ჭუმპალაობას და თამაშს. ჩვენ უნდა გავანაწილოთ პრიორიტეტები. ბავშვს სჭირდება მშობელი, ეს აუცილებელია ემოციური, ამიტომ მე ამ ბავშვს ეცოდინება ის თავისი ბრაზი როგორ მართოს. იმიტომ რომ როცა მშობელი ნავსაყუდელია, როცა მისი მხარდამჭერია, თუ ჩამოანგრევს ბავშვი მაგალითად რაღაც სათამაშო კოშკს, რომელიც მშობელმა გაუკეთა, ან თვითონ გააკეთა და ბავშვი ტირილით მივა, ვაიმე ეტყვის და მშობელი დაუყვავეს ამას. ნახეთ, ჩაიჯენს კალთაში ბავშვი მოეკუნტება, ანუ მიიღეს იმ პოზას, რაც მათ მუცლად
ყოფნის პერიოდში ქონდა. ანუ ის ყველაზე მისი ნირვანა, ყველაზე საუკეთესო მდგომარეობა და თუ მშობელი ერთხელ დატუქს მეორეჯერ მესამეზე, ეს დისტრესში გადადის უკვე. ანუ უარყოფითი სტრესი, რომელიც თუ არ ამოიწურა, გადადის გამოფიტვაში, ანუ სტრესს თავისი შემუშავების მექანიზმია, პირველი არის შფოთვითი რეაქცია და თუ გახანგრძლივ და მე ეს რეზისტენტულ სტადიაში გადადის, იფიტება ადამიანის ორგანიზმი. აი წარმოიდგინეთ, მე ვახსენე ჰიპოთალამუსი, ჰიპოფიზი, თირკმელზე დაჯირკვლის. კორტიზოლი მუდმივად სტრესულად გამოიყოფა, სტრესის გამო მუდმივად ჭარბად გამოიყოფა და მერე ის იფიტება, ატროფიას განიცდიან ეს ქსოვილები და ადამიანი პრაქტიკულად უკვე ვეღარ ახერხებს თავისი ძალების მობილიზებას და გამკლავებას. აი ძირითადი მექანიზმები ასეთია. თუ ჩვენ ამ სტრესის განვითარების მექანიზმს, ანუ სიტუაციას, სტრესორს, სტრეს რეაქციას, მოთხოვნებს, რესურსებს და მე გამოსავალს მიუყენებთ, რასაც გინდა იმას გნებავთ, სკოლას გენდა, შინაგან აღზას გენებავთ, ქვეყანაში მიმდინარე მდგომარეობას, მაშინ სტრესის მართვის მდგომარეობა შედარებით ადვილი, გასაგები და მართვადი იქნება. უღრმესი მადლობა, ძალიან ბევრ ნიშნულოვან ფაქტორს შეეხეთ და რამოდენიმეზე გავამახვილებ ყურადღებას პირველ რიგში ის, რომ როგორც სელიემ თქვა, ცოცხლობდე ნიშნავს განიცდიდეს სტრესს და ვამბობთ, რომ სტრესს აქვს თავისი ბევრი სასარგებლო მახასიათებელი და ძალიან კარგია იმისთვის, რომ განვითარდეთ. ასევე ისაუბრეთ ბულინგის ნაწილზე და ცოტა მაყურებელს რომ დარჩეს განცდა, რას გულისხმობს, როდესაც ბავშვი ამბობს მაბულინგებენ, შეიძლება წინა გამოცდილებაც არის ის, რაც მაშინვე ტრიგერად აღმოჩნდება ხოლმე და ჩათვლის, რომ თუ კი ეხუმრნენ მარცხნილობის გამო ეს ავტომატურად არის ბულინგი. სინამდვილეში შეიძლება ბულინგსა და ხუმრობას შორის შეიძლება არც ისეთი ჯანსაღია ეს ხუმრობა, შეფასებითია, მაგრამ ერთჯერადია ეს ხუმრობა. ავტორი ვინც აბულინგებს ყოველთვის დანაშაულის განცდით არის და შეიძლება ბოდიშსაც იხდის და მიზანმიმართული არ არის ბულინგი და ეს რომ ბავშვსაც და მშობელსაც ჰქონდეს წარმოდგენილი, იმიტომ რომ ბავშვი როდესაც ბრუნდება ოჯახში და აზიარებს რომ აი დღეს მე დამაბულინგეს, მშობელიც მიდის მერე მხარდასაჭერად და ასევე ვიტყვი რომ მამების როლიც შედარებით უფრო გაიზარდა და ჩართულობა ბავშვის აღზრდის პროცესში. არ შემიძლია არ გამოვეხმაურო იმ მნიშვნელოვან ფაქტორს, რაც თქვენ ლექსის სწავლებასთან დაკავშირებით აღნიშნეთ, ხო? ესე მოკლედ თქვით, თუმცა მინდა რომ გავშალოთ ეს საკითხი, იმიტომ რომ რა პროცესია ეს არის, ჩემზე სწორად ვიღაცამ თქვა და იმიტომ ვსწავლობა, მე მახსენდება ძალიან შემეხო ხა თქვენ რაც აღნიშნეთ, მახსენდება სკოლის პერიოდი, როდესაც იმ პერიოდში ნასწავლი ლექსები არ მახსოვს, მაგრამ მე თვითონ რომ ვისწავლე ლექსი, ის მახსოვს ყველა. და ვისწავლე მაშინ, როდესაც რაღაცის დეფიციტი მქონდა და ლექსში იყო გამოხატული ისეთი სიტყვებით, რომელიც მე ვერ მოვიფიქრე. დიახ. ხო? ესეა ზუსტად და ესე შეიძლება იყოს როგორც სიმღერა, მე მახსოვს ერთი ესეთი შემთხვევა, ფოლკლორის ცენტრი, სქონდა ესეთი საჭიროება, რომ მოვიდა დიდი რაოდენობით ბავშვი სიმღერის შესასწავლად და დარჩა მცირე რაოდენობა ამ ბავშვების და პირველი კითხვა რაც გამიჩნდა, აი ამ კონკრეტულ ასაკობრივ ჯგუფს რა ასწავლეთ? იმიტომ რომ ერთია რომ მე როდესაც დედა გავხდი იავნანაზე მე თვითონ მეტირებოდა, მაგრამ 13 წლისას რომ ვინმე ნანა მასწავლოს, შეიძლება არ იყოს ჩემთვის ეს არ გავჩერდები, ხო, მაგრამ რაღაცა ისეთი ლექსი, რომელიც ცალხრივ სიყვარულს ეხება, შეიძლება პირიქით ის უფრო მოგეწონა. ხო, ის უფრო მომეწონა. ანუ ასაკობრივად უნდა მივაწოდოთ. აი მე როცა თავში საუბარი დავიწყე იგივე პირველ მაგალითზე საშინაო დავალებას რომ ბავშვი ასრულებს, ხო? აი ხა გამახსენდა ერთი შემთხვევა, როდესაც ასევე ზაფხულში დედა ბავშვს სთხოვდა რომ ესწავლა გამრავლების ტაბულა. ბავშვი დავადგინე რომ მესამე კლასში ახალი გადასული იყო და გამრავლების ტაბულას მესამე კლასში ასწავლიან. მაგრამ დედა წინ თხოვდა რომ ბავშვს გამრავლების ტაბულა ესწავლა, ეტყობა ვერ უპასუხა კარგად და დასაჯა დედამ. ეს უკვე 11-12 საათი თუ 3 საათი იჯდა ეს ბავშვი და ცრემლები ჩამოდიოდა და სწავლობდა, მაგრამ ვერ სწავლობდა. და აი აქ პიაჟე უნდა გავიხსენოთ, ხო, რომელსაც აქ განვითარების კოგნიტიური თეორია, რომელიც გვეუბნება, რომ ასაკის შესაბამისად იმ 6 თვესაც, იმ 3 თვესაც, იმ 2 თვესაც ძალიან დიდი მნიშვნელობა
ინფორმაცია მასალა უნდა მივაწოდოთ ასაკის შესაბამისად და პიაჟე ხო გვეუბნება რომ 5+2 თუ იცის 6 წლის და 7 წლის ბავშვმა 7 და 8 წელი ჭირდება კარგად გაიაზროს რომ 7-2 5-ია გესმით ანუ ჩვენ ხანდახან ბევრს ვატენით ამ ბავშვებს იგივე რაღაცა მინდა ვთქვა და მე აქ უბრალოდ ვახსენებ ინფორმაციული ნაკადებით გამოწვეული სტრესი არ არის დამთავრებული ვერ გავიაზრეთ კარგად და მასმედია ახალ სტრესს გვთავაზობთ გესმით ეს მასმედია და სტრესი ხო საერთოდ ცალკე თემაა და თქვენ ახლა პოეზია შეეხეთ და თქვით რომ ჩემი სათქმელი კარგად თქვა რა იმ პოეზიამ ეს ამდიდრებს ადამიანის სიტყვიერ მარაგს ავითარებს მის აზროვნებას და ხანდახან ესეთი ფრაზები გვაქვს ხოლმე ლექსიდან პირდაპირ გამზადებული ავტომატური რომელიც ჩვენს გამოხატვას ემოციური გამოხატვის გარდა ჩვენ აზროვნებაზეც მეტყველებს და ჩვენს ასე თუ კოგნიტიურ უნარებსა და შესაძლებლობებზე ამიტომ რესურსების გაძლიერება რესურსების იგივე წიგნის კითხვაც აქ აუცილებლად უნდა ვახსენოთ რომ წიგნი ეს არის ცალკე ისტორია ცალკე გამოცდილება რომელიც უნდა გაიხსენო როცა გჭირდება და ისი არ მოიქცე როგორც ის გმირი მოიქცა გესმით და ასე შემდეგ ასე რომ სტრესი ჩვეულებრივი მოვლენა უნდა კარგად გვახსოვდეს მაგრამ თავარია ჩვენ რა პიროვნული ღირსებები გვაქვს რა პიროვნული უნარები გვაქვს და რა რესურსები გვაქვს რომ დავძლიოთ და გაუმკლავდეთ ამ დროს რომ ცხოვრება სტრესის გარეშე არ არსებობს ეს არის უნივერსალური მოვლენა რომელიც ჩვენ გადაგვარჩენს ეს უნდა გვახსოვდეს კი ბატონო თქვენ აღნიშნეთ რომ რა არის სტრესი ხანგრძლივობაზე ისაუბრეთ იმიტომ რომ სტრესი შეიძლება ერთჯერადი იყოს და ხანგრძლივი და ისაუბრეთ მხარდამჭერ გარემოზე და მიუხედავად ამ ყველაფრის გათვალისწინებისა თუ არის რაიმე ესეთი კრიტერიუმი, როდესაც ადამიანი სტრესის მიმართ ყველაზე უფრო მოწყვლადია, მაგალითად ასაკი. დიახ. მე მინდოდა მეთქვა რომ ეს არის ბავშვობისა და მოხუცების ასაკი, იმიტომ რომ არ არის ჯერ ფორმირებული ბავშვთა ასაკში ყველა ტიპის უნარი რაც უნდა იყოს. იგივე კოგნიტიური უნარები, ემოციური უნარები, რა რეაქცია უნდა გასცეს, ემოციური ინტელექტი არ არის ჩამოყალიბებული, სოციალური ინტელექტი არ არის და მინდოდა მეთქვა რომ მოხუცები, იმიტომ რომ უკვე ასაკობრივი პროცესების გამო ისინი მოწყვლადები არიან და არ შეუძლიათ თავის დაცვა. მაგრამ აღმოჩნდა რომ თუ გადავხედავთ, მაგალითად, რომელ ასაკში ხდება ყველაზე მეტად სუიციდი, ეს არის 30-50 წლის ასაკი. ასე რომ ეს სტრესული ფაქტორები ბავშვობის ასაკიდან გროვდება და აი ამ ასაკში, ახალგაზრდების ასაკში იჩენს თავს. ანუ მოწყვლადი პრაქტიკულად ყველა ასაკია, მაგრამ როგორც სტატისტიკა გვიჩვენებს, 30-50 წელი ყველაზე მეტია. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია კულტურალური ფაქტორების განაწილება. იცით, 1977 წელს ფსიქიატრიაში, ახალ მოდელზე გადავიდა ფსიქიატრია, იყო ერთი ფსიქიატრი ენგელი, ამერიკელი ფსიქიატრი, რომელმაც ყველასათვის კარგად ნაცნობი ბიოფსიქოსოციალური მოდელი შემოიღო. ანუ ადამიანს განიხილავენ არა მარტო ბიოლოგიურ ჭრილში რა მოიტანა მან, არამედ იმ ჭრილში თუ რა მხარდაჭერა აქვს, რა ფსიქოლოგიური რესურსი აქვს და რა მხარდაჭერა აქვს სოციუმისგან. მაგრამ მე-20 საუკუნის ბოლოს და 21 საუკუნეში უკვე ეს ჩვენი ბიოფსიქოსოციალური მოდელი გამდიდრდა და დაემატა კულტურალური და სულიერი მოდელები. აქ იგულისხმება კულტურალური ტრადიციული გამოცდილებები, რაც ამ ერს მოყვება და ის სულიერი, ანუ რელიგიური გამოცდილება, რომელსაც ესა თუ ის ერი ეფუძნება. ამიტომ ამ კულტურალურ გავლენებს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. მაგალითად, ირკვევა, რომ ინდოელი სტუდენტები განსაკუთრებით აბიტურიენტები და ახალგაზრდები სუიციდის მაღალ მაჩვენებელს ავლენენ. ისინი იმიტომ რომ მათ თქვეს რომ 80 ადამიანი მოდის სამედიცინო ინსტიტუტში ერთ ადგილზე. ანუ სტრესი ძალიან დიდია. და ვინც ვერ აბარებს ან იჭრება უკვე სწავლის პერიოდში
აი რადგან გამოსავალი არ აქვს და მშობლის ზეწოლა ძალიან მაღალია, აი იქ ეტყობა სხვა გზას, სხვა ხსნას ვეღარ პოულობენ და მაღალია. სხვა ქვეყანაში ახლა აღარ დავასახელებ რომელ ქვეყანას, უფრო მეტი პერსონალური აშლილობის მქონე ადამიანები ხავთ. მე ვფიქრობ, რომ საქართველოში ამდენი სტრესის გამო ძალიან ბევრი ნარკომანი გვყავს. და როდესაც რესურსი არ აქვს ამ ჩვენს ახალგაზრდებს, განსაკუთრებით ბიჭებს, ისინი ფსიქოაქტიურ ნივთიერებებში პოულობენ. თავის თავს, სადაც რა თქმა უნდა ვერ პოულობენ, ესეთი პრობლემები მოგვყვება ჩვენ და ძალიან საჭიროა ეს ნარკომანიის თემა, იმიტომ რომ ოჯახები არის გაუბედურებული ამის გამო. დიახ, თქვენ ისაუბრეთ იუმორზე, როგორც გამკლავების მექანიზმზე და როგორც ადამიანის რესურსზე. დარწმუნებული ვარ, რელიგიაც დაახლოებით აი ესეთ მხარდამჭერ რგოლს და დამხმარე რგოლს წარმოადგენს. გარდა იმისა, რომ თქვათ აი ესეთი დამოკიდებულება, კიდე რა არის, რაც გამოგვარჩევს ჩვენ როგორც ქართველებს, აი უფრო რა არის გამოკვეთილი ჩვენთან ფსიქიკური აშლილობების მიმართულებით. და თუნდაც ის ნარკომანია, რაც თქვით და დამოკიდებულება არის თუ არა აღზრდაში კონკრეტული ნაბიჯები, რაც შეიძლება მშობელმა გაითვალისწინოს პრევენციისთვის. კონკრეტული არის, პრინციპში კონკრეტული არა, ალბათ ზოგადი არის, რაც ყველასთვის არის, ჯანმრთელი ოჯახი ოჯახში, სახლში, ჯანმრთელი გარემო. აი ახლა თუ დააკვირდებით ამ ბავშვებს, რომლებიც აუტოაგრესიას ავლენენ, გოგონები, ეს გოგონებში ხდება და ბიჭები ფსიქოაქტიურ ნივთიერებებს მოიხმარებენ, დიდი ნაწილი ოჯახებისა განქორწინებული არიან. ამიტომ რო არის ოჯახის სიწმინდე, ოჯახის ასე ვთქვათ დახმარება, თუ გარეგანი, თუ შინაგანი და ოჯახის წინ წამოწევა ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია. თუ გინდათ რომ ერი გადარჩეს, ოჯახში უნდა იყოს ჰარმონია. ეს აქსიომაა, რომელშიც ეჭვის შეტანა შეუძლებელია. ჩვენ უნდა გავაძლიეროთ ჯანსაღი ოჯახები და ახლა ამ ჯანსაღ ოჯახს ჭირდება არა მარტო მატერიალური, სხვათა შორის სუფულზე არის აქცენტი, მაგრამ ჭირდება რესურსი თვითონ უნდა კონდეს, კარგი კოგნიტიური უნარი, თავად უნდა კონდეს პრობლემის გადალახვის პრობლემა. სხვათა შორის აი ამ სტრესზე რო საუბრობდით, ჯანმრთელ ადამიანს და ჯანმრთელი ფსიქიკის ადამიანს პირიქით უყვარს ხოლმე ეს პატარ-პატარა გამოწვევები და სტრესი, იმიტომ რომ მაღლდება თვითონაც და გადალახვის პროცესში მეტ შემოქმედობას პოულობს, როგორც აშენებულის ტკბობაში კი არ არის. მთავარია გზა, როგორ მიაღწევ იმ შემოქმედებას და იმ შვენიერებას, არა დაახლოებით ესეთია. კიდე რაღაც მკითხეთ. და ალბათ ღირებულებათა სისტემის გაძლიერება. და ქართველს უამრავი დადებით და უამრავი მინუსი აქვს და ეხლა გამახსენდა თქვენ რო ეგ შეკითხვა დამისვით, ჩვენ ერთ-ერთ მსახიობს და რეჟისორს ხო ჩანტლაძეს ჰქონდა ესეთი პატარა ჩანახატ თუ ვიდეო ვრცელდება ტელევიზიაში და ამბობს რომ აი შემომეფლანგა, შემომეხარჯა, შემომაკვდა, შემომენარცხა თუ როგორც არის, ხო ანუ ნახეთ ქართველს რა უყვარს, გადაბრალება სხვაზე. ანუ მე კი არ გავაკეთე, გარემო პირობებმა მაიძულეს მე რომ ასეთი ცუდი ვარ. ეს ძალიან ცუდი თვისებაა. პრინციპში თუ ცოტა ჭარბად არის პარანოიდულ თვისებაში გადადის. პარანოიდული წრის პერსონალური აშლილობის მქონესა აქვს, რომელიც არასოდეს საკუთარ თავს არ ადანაშაულებს და ყოველთვის სხვა არის დამნაშავე მის წარუმატებლობაში. აი ეს ქართულს ძალიან აქვს მოჭარბებული, მინდა გითხრათ, ეს მისი მინუსია, რაც იუმორი დაკარგა ამ საზოგადოებამ დღესდღეობით და ძალიან ცუდია, ეს ცუდია. სადღაც წავიკითხე, რომ იაპონელები, ისე როგორც ქართველებს, უყვართ პრესტიჟულ სკოლაში ბავშვის შეყვანა. კარგ გარემოში ბავშვის აღზრდა, იმიტომ რომ მე ერთმანეთს ეხმარებიან. მეგობრები ამხანაგები, ანუ სოციალურ წრესაც მნიშვნელობა აქვს. აი ეს კარგი თვისება გვაქვს, მაგრამ თუ არ არის რესურსი, მარტო ის კარგი სკოლა ვერაფერს ვერ უსამს. ეხლა მაგალითად მეგობარი მყავს მათემატიკას ასწავლის და მშობლებს აქვს თურმე სულ პრეტენზია, რომ მიშულს რატო არ აყავთ უმაღლესი ნიშნები. და ერთხელ მიყვებოდა, რომ დავსვი მშობელთა კრებაზე ეს მშობლები და ვკითხე, თქვენ როგორ სწავლობდით მათემატიკას და მხოლოდ 2 აწია ხელი, რომ
ჰქონდა უმაღლესი ნიშანი. ანუ ესე არ არის, მე ვამზადებ ბავშვს და მაღალი ქულა უნდა მოიტანოს, ესე არ არის. თუ ბუნებამაც არ უშველა, არაფერი არ გამოდის, მაგრამ შრომა უნდა მივაჩვიოთ, ეს შრომა აუცილებელია. ხანდახან არის, რომ რესურსი ნაკლებია, მაგრამ იმდენად შრომის მოყვარია ადამიანი და იმდენს მუშაობს საკუთარ თავზე, რომ მიაღწევს, რომ ვიცოდეთ, აი ქართველებს გვაქვთ ესეთი, რომ ნიჭი ერია და ყველაფერს მიაღწევს, მარტო ნიჭი ვერაფერს ვერ იზამს. თავარი არის შრომის მოყვარეობა და საკუთარი პიროვნული თვისებების აღზრდა და გაზრდა. რესურსები შენ თვითონ უნდა მოიძიო, მარტო გარედან ვერავინ ვერაფერს ვერ ჩაგიდებს. შენ თვითონ ადამიანმა უნდა გააკეთო და ეს ქართველს მე მოუწოდებ, რომ ბევრი იშრომოს. იმიტომ რომ ისე არაფერი არ გამოვა. ახლა მაგალითად ბევრჯერ გამიგია, რომ ხო დაამთავროს ინსტიტუტი და ერთი წავიდეს აქედან. აბა აქ რა უნდა? სანამ არ დაალაგდება. და უკაცრავა და ვინ უნდა დაალაგოს. ყველა ადგილი, რომელიც აქ ცარიელდება, ის შეივსება. ეს საზოგადოებამ კარგად უნდა გაიაზროს. ერთ-ერთი ცნობილი ქართველი ფსიქიატრი სულ ამბობს, რისთვის გვინდოდა დამოუკიდებლობა? იმიტომ რომ გავქცეულიყავით? და ვინ დაალაგებს? ჩვენ უნდა დავალაგოთ. როგორ დავალაგოთ? სწავლით, შრომით და საკუთარი ღირსებით. ღირსების გააზრებით. ოტია იოსელიანის ფრაზა გამახსენდა, რომ შენიანად ვერაფერი შევცვალეო და შენს გარეშე როგორ შევცვლიო. დიახ. ხო? ძალიან საინტერესო თემას შეეხეთ და გამახსენდა ახლა ბავშვები, რომლებიც საკუთარ თავს ესე წარადგენენ, რომ აი მე ვარ ნინო, რომელსაც კარგად გამომდის ქართული, ვარ კალათბურთელი, რაღაცა კონკრეტულ მიღწევებზე საუბრობენ ბავშვები და ყოველთვის როდესაც ვეკითხები, აი პიროვნულ ხაზს რო გავყვეთ, ხო? ვარ კეთილი, შემიძლია კარგი მოსმენა, ხარდამჭერი ვარ, მეგობრული ვარ. აი ხანდახან ვფიქრობ, რომ შეიძლება ამაზე თითქოს ეს რაღაცა მეორე ხარისხოვანია და ისედაც ჩემი შვილია და ისედაც ხომ უნდა იყოს გულუხვი. და ამაზე როდესაც არ ვკონცენტრირდებით ბავშვობაში, მისი თვითახკმაც ესე შემოდის, რომ აი იმიტომ ვარ კარგი ხელოსანი, რომ სხვა დანარჩენ რესურსებს საკუთარ თავში ვერ ვხედავ. იმიტომ ვარ კარგი ფსიქიატრი, რომ აი აბა სხვა ვინ ვარ ახლა თუ არა ფსიქიატრი, ხო? და აი მე სხვა კიდე ცალკე აღებული როგორი პიროვნება ვარ, ამას თუ თავს ვამკითხვას დასრულს მათ შორის, შეიძლება პასუხი ვერ გაგცეს. მე ვარ ფსიქიატრი და მისიქეთ არაფერი. ხო, რაღაცა კარგად გამომდის, ვხატავ და დაპიროვნული რა გამოჩნია, რა არის ჩემი მთავარი ღერძი. ამაზე არ საუბრობს, იმიტომ რომ არც თulis რომ ეს არის ღირებული და მნიშვნელოვანი. და ვფიქრობ ეს ნაწილია რაც უნდა გაიზარდოს და მეორე რაზეც თქვენი საუბრეთ რომ ყველას მე არის წინ წამოწეული, ამაზე ქართული ცეკვა მახსენდება, სადაც აი თუ გქონიათ შეხება ვინმე, ვისაც უვლია, ყველას უნდა სოლო. არა აქვს მნიშვნელობა ერთი თვე დადის, 10 წელი დადის თუ რა არის, იქ სოლოა მთავარი. თუ შენ სოლოს ასრულებ, კარგი მოცეკვავე ხარ და თუ მასის მოცეკვავე ხარ, მაშინ მეორე ხარისხოვანი ხარ, ან იკარგები. სხვათა შორის ერთხელ ქალბატონ ნინოს უსმენდი და თქვა რომ ეხლა თუ დააკვირდებითო ჩვენ ბოლო პერიოდში ერთი წამყვანი სოლო არ აყვავს. მთელი გუნდი ერთნაირად ცეკვავს და ყველას შეუძლია ამ როლის შესრულება. ანუ გამოსწორებადიც არის ეს როგორც ჩანს. კი ბატონო. კარგით. ვისაუბროთ სტრესზე, რომელიც ფარულია და არ ჩანს. კი ბატონო, ეს არის შინაგანი სტრესი, რომელიც არ ჩანს და აი ერთ-ერთი მაგალითი არის, როდესაც ადამიანი არის პერფექციონისტი, ანუ ყოველთვის უნდა მაღალი მატერიების მიღწევა, კარგულისხმება თანხობრივი, არამედ მაღალი მოთხოვნებს უყენებს საკუთარ თავს და უნდა რომ ყველაფერში პირველი იყოს. და როცა უხსნი ადამიანს, ვერ იქნები ყველაფერში პირველი. ვერ იქნები, ეს არ არსებობს, რომ ყველაფერში მაქსიმალურ დონეზე გააკეთო. ამათ მე აქვთ რასაკვირველია პრობლემები, შფოთვითი აშლილობა, დეპრესია, ფრუსტრაცია, ჩავარდნა და აქაც ძალიან სერიოზული სამუშაოა. თავიდანვე მშობელმა არ უნდა ჩაუდოს, შენ უნდა იყო პირველი, შენ ხარ ყველაზე მაგარი და ყავს ასეთი პაციენტები, მაგრამ ეხლა ნახეთ რა ხდება, მერე როდესაც მშობელის და ბავშვი გაიაზრებს, მას შემდეგ რაც ბავშვს პრობლემები შეექმნება, ბავშვს უნდა ხოლმე იმ როლში დარჩენა. იმიტომ რომ მშობელმა უკვე შეცვალა თავისი ტაქტიკა, მიხვდა ასე ვთქვა თავის შეცდომას, იმიტომ რომ პრობლემური ბავშვის სახე
ხეზე ყავს, მაგრამ ბავშვს უნდა ხშირად, ნუ ახლა ყოველთვის არა, რა თქმა უნდა ამ მდგომარეობაში დარჩენა, იმიტომ რომ მეტს იღებს მშობლებს და ყოველთვის აძახებს, რომ აი შენ ჩემთვის არ გაგიკეთებს და შენ. ამიტომ ბავშვებმა, მშობლებსაც ყველამ უნდა გავიგოთ, რომ საკუთარი შეცდომებიც დაგვიშვია, რა თქმა უნდა და ჩვენ არა ვართ იდეალური მშობლები არც ერთი. ყველამ უნდა იცოდეს, რომ არ არსებობს არც იდეალური მშობელი და ალბათ არც იდეალური შვილი. ანუ მოლოდინები ჩვენ ზედმეტი ბავშვს არ უნდა ჩავდოთ და ბავშვმაც უნდა იცოდეს, რომ მას მიიღებენ ისეც, ახლა თუ არ მიიღებს 10-იანს მან და მაინც ამ რაღაცა საგანში, ამით არ დაიქცევა ქვეყანა და პირიქით. მაგალითად, ერთ-ერთი ცნობილი მომღერალი ამბობდა, რომ არასოდეს კონკურსში პირველი ადგილი არ აუღია. ყოველთვის იყო მესამე, ყოველთვის იყო მეორე, ზოგჯერ, მაგრამ ნომერ პირველი მომღერალია იმ ქვეყნის, გესმით? ანუ არ არის აუცილებელი ეს პირველობა და მე მინდა გითხრათ, რომ თუ ადამიანი შრომობს, თუ ადამიანი წვალობს, თუ ადამიანი ბევრ რესურსს დებს, თუ გინდა პროფესიაში, თუ გინდა თავის ოჯახში, ის აუცილებლად დაუფასდება. პრაქტიკულად არ არსებობს ასეთი შემთხვევა, რომ არ დაფასდეს. შენ როცა არ ელოდები, მაშინ მოვა ის გამარჯვება. ნუ რა თქმა უნდა, ხელდა მე ვამბობ, რომ როცა წესიერად, პატიოსნად შრომობ და დებ რესურსებს იმ შენს საქმიანობაში, იქნება შინ თუ გარეთ. რა თქმა უნდა, ეხლა უნდა დაგინახონ კიდევაც, ესეც მნიშვნელოვანია, ბევრი დაკარგულა არასაკვირველია, მაგრამ დიდ ნაწილში ალბათ 80%-ში ადამიანებს უმართლებს, ხედავენ სხვები. და ასე რომ ჩვენ უნდა ოპტიმისტურად განვეწყოთ და მე ვფიქრობ, რომ მარტო მე არა ცხადია, მშობლის გაძლიერება არის წამყვანი ამ შემთხვევაში, ბავშვი ცდილობს მოერგოს იმ მოცემულობას, რასაც ჩვენ ვთავაზობთ ახლა პერფექციონიზმზე აღნიშნეთ და ეს არის თავიდან ბოლომდე მშობლის გაცემული სიგნალი, ხო, მე საკუთარ თავშიც ხშირად შემიმჩნევია, როდესაც ჩემი შვილი მიზიარებს, რომ დედიკო დღეს 9 მივიღე ამ და ამ საგანში და უი რა კარგია, ხო, ანუ ეს სიტყვა კი ვთქვი, მაგრამ როგორც ჩანს ისეთი ემოციით არ ვთქვი, როგორც 10-იანზე ვამბობ და როცა პასუხობს, რომ არ გაგეხარდა, კი გამეხარდა. არა, აი არ გაგეხარდა, იმიტომ რომ აი რაღაცა ესე გააკეთე. რაღაც ჟესტი დაიჭირე ისეთი ჩემში, რომელიც ახვედრებს მას, რომ მე არ ვიყავი გულწრფელი. 10-იანი ჯობია 9-იანს. რომ არ ვიყავი გულწრფელი, ხო და შეიძლება ესე ტექსტით ვისწავლო, როგორ უნდა დაუდასტურო ემოცია და როგორ მოусმინო, მაგრამ იქ არ ვარ გულწრფელი და ყველაზე კარგად ბავშვები გრძნობენ, როდის ვართ გულწრფელები და როდის არა. და მე სხვა შორის უმახსენდება ერთი ესეთი შემთხვევა, რომელიც ჩემს კლასში ხდებოდა, რომ როგორ ეხვეწებოდა ბავშვი მასწავლებლებს, რომ დამიწერე ნიშანი, თორე სახში მომკლავენ. ზუსტად. და აი მე სულ ვაფრთხილებდი ჩემ ოჯახში, რომ ასეთი არასოდეს არ ჩაიდინო და არ იმათხოვო, რომ ნიშანზე არ იმათხოვო, იმიტომ რომ ირკვევა, რომ ცხოვრებაში, შემდეგ ცხოვრებაში არაწმინდა ხუთოსნები უფრო გამარჯვებულები არიან, ვიდრე არ არიან უფრო გამარჯვებულები, ვიდრე დაუშვათ 4-ოსანი და 3-ოსანი, რაც ჩვენ დროს იწერებოდა, განსაკუთრებით ეს არახუთოსნები, იმიტომ რომ მათ მეტი მოქნილობა აქვთ. ანუ მეც იღებენ პრაქტიკულ შესაძლებლობას ცხოვრებისან და ირკვევა, რომ ეს უმაღლესი ხუთოსანი და რიგიდულია. პირდაპირ მიდის და სხვა გარემოს ვერ ხედავს. ანუ ჩვენ კაცთა მოგვცა ქვეყანა უმთვალავი ფერია, ამიტომ რაც მაქსიმალურს ავიღებთ და კარგს რასაკვირველია, მით უკეთესია. და თუ არაერთ პროფესიას, აი ხანდახან პაციენტი მოდის და ვეუბნები, რას აკეთებს სკოლის გარდა? არ დადის არც მუსიკაზე, არც სიმღერაზე, არც სპორტზე, არ უნდათ. გასმენთ რა თქმა უნდა, ხა მატერიალური პრობლემებიც არის, მაგრამ არის მე ვიცი მაგალითად, რომ მერია აფინანსებს ბავშვებს, დაუშვათ ქართული სიმღერის გუნდს ან რაღაცა ცეკვას და მუსიკა არის კიდე აუცილებელი, ამაზეც შეიძლება ცალკე საუბარი, ხელოვნება ზოგადად და მუსიკა ანვითარებს სწორედ იმ ნეიროსტრუქტურებს და ნეიროსინაფსებს, რომელიც ადამიანისთვის აუცილებელია. და ერთ-ერთ მეცნიერ ქალბატონს სულ მოყავს ხოლმე ეინშტეინის მაგალითი. თქვენ გონიათ ეინშტეინი კარგად უკრავდა ვიოლინოზე? საშინლად უკრავდა, მაგრამ ის უკრავდა ამ ვიოლინოს, იმიტომ რომ ტვინის და ჰემისფეროების ის სტრუქტურები ვითარდებოდა, რომელიც საჭიროა
მართვა არა მარტო ტექნიკური მიმართულებით, არამედ ამ მიმართულებითაც და ეს ავსებს ადამიანს და სწორედ ეს ხელოვნებისადმი მიდრეკილება აძლევს საშუალებას, რომ მეტი დაინახოს იმ თავის ტექნიკურ პროფესიაში, გესმით? იმიტომ რომ ხელოვნება, მუსიკა ეს ავითარებს წარმოსახვით უნარს, შემოქმედებით უნარს, რაც მერე იმ შენ პროფესიაში გჭირდება. და საერთოდ სკოლა უნდა გადაეწყოს იდეაში პირველი 4-5 წლის განმავლობაში მე ვფიქრობ, ეს ჩემი აზრია, რომ აუცილებელია ბავშვს ასწავლო ხელოვნება, პოეზია, რა თქმა უნდა ელემენტარული ანგარიში, ბუნების სიყვარული და მეტი აქცენტი უნდა იყოს არა მარტო იმაზე, რომ დაუკრას იმ ფორტეპიანოზე, არამედ შეისწავლოს ისტორია ხელოვნების, მუსიკის, გაეცნოს მუსიკოსებს და მერე ის თვითონ მოუვა სურვილი, მისი ნიჭის და შესაბამისად რა ინსტრუმენტზე დაუკრას და დაუკრას თუ არა. აუცილებელია ასევე, მე ვფიქრობ, პოეზია, ლიტერატურა და პირველი 4-5 წელი მათემატიკის ელემენტარული ალგებრის საფუძვლებთან ერთად ეს საკმარისია. ნელ-ნელა უნდა შევიტანოთ სხვადასხვა საგნები, ანუ ესთეტიკური აღზრდა უნდა ჩამოუყალიბოთ ბავშვებს. სხვა შორის ვაძლევ ხოლმე სტუდენტებს თემას გემოვნებასთან დაკავშირებით. ბავშვს თუ არასწავლე და არასმენინე და არაჩვენე კარგი რა არის, საუკეთესო რა არის. აი ის მერე ვერ გაიგებს იმას რომ ასმენინებ ბრაგა ბრუქს, გონია რომ ის არის რა საუკეთესო. არ იცის, ვერ ადარებს, სხვას შესადარებელი არ აქვს. დიახ. მე ვეთანხმები, სხვა შორის ძალიან მიყვარს ქალბატონი ნუნუ დოღაშვილი და ვეთანხმები მას ამბობს, რომ ქართულს ძალიან კარგი გემოვნება აქვს და გემოვნებიანია ზოგადად ქართველი. არ მინდა ეხლა თქვა რომელი ქვეყნის, მაგრამ ერთხელ უცხოელი სტუმრები მყავდა და სხვადასხვა ეროვნების ფოლკლორული ჯგუფები გამოდიოდნენ და როცა სხვა გამოვიდა, მკითხა ესენი ვინ არიან, მაშინვე მიხვდა და მიხვდა სხვათა შორის დროშის ფერებით. ანუ ძალიან გემოვნებიანი კოსტუმი ეცვათ ქართველებს და როცა ისინი გამოვიდნენ, აი მაშინვე მიხვდა, რომ ისინი სხვები იყვნენ. ანუ ჩვენ გვაქვს ეს გემოვნება და ამიტომ ეს უნდა განვავითაროთ. და გარდა ჩვენი განვითარებისა, ალბათ კიდევ შეიძლება დავამატოთ ისიც, რომ ეს არის ძალიან ხშირ შემთხვევაში ჩვენი თავშესაფარივით, აი ხელოვნება, აი სინამდვილიდან გაქცევა, სხვა სინამდვილისკენ წასვლას ნიშნავს, აი მე და ალბათ უამრავ ადამიანს ეს საკუთარ თავზე უგრძნია, რომ რამხელა სინამდვილისკენ წასვლას ნიშნავს იმ შენი ყოველდღიურობიდან გაქცევა, როდესაც მოგინდება. ნინო, რომ შევაჯამოთ და მინდა რომ აი თქვენი პროფესიული პიროვნული განვითარების გზაზე არის დარწმუნებული ვარ უამრავი აღმოჩენა, რომელიც თქვენ არც-არსად წაგიკითხავთ, არც-არსად გაგიგიათ, უბრალოდ აი თქვენ მიხვედით ამ მიგნებამდე. რა არის მთავარი მესიჯი, რაც თქვენ მიიღეთ თქვენი განვითარების გზაზე? ცოტა ძნელი სათქმელი არ ვიცი, ესე ყოველდღიურად ეჯახები, მაგრამ ესე თავარი რაც მივიღეთ ჩემი პროფესიულ გზაზე, ეს არიან არაჩვეულებრივი მასწავლებლები, რომლებიც ჩვენ გვყავდა. ლეგენდად ქცეული პედაგოგები, ეს მთავარია, რომ მიდიხარ, სად მიდიხარ და ვინ ხვდება, რასაკვირველია, ძალიან მნიშვნელოვანია. და მადლობელი ვარ, რომ ასეთი კორიფეების ირგვლივ აღმოჩნდი, როგორც იყო თუ გნებათ ჩვენს კათედრაზე ბატონი ფაიზულა კონტრიძე. როგორც არის დღემდე ცოცხალია ქალბატონი ლიკა მენთეშაშვილი, მაია ყუბანეიშვილი და ჩემი ესეთი უშუალო პროფესორები ბატონი თემურ სილაგაძე, ბატონი გოგინანეიშვილი, ვაჟა კენჭაძე, დასანანიანო გარდაიცვალა ასევე არაჩვეულებრივი უკეთილშობილესი ადამიანი და ნიმუში საერთოდ ადამიანობის ბატონი ბერია, ზურა ბერია. და აი საერთოდ ფაიზულა კონტრიძე ეს იყო უნიკალური ადამიანი, რომელიც როცა ფსიქიატრიას აირჩევდა, ადამიანი მადლობას გადაუხდიდა ხოლმე, რომ ამ დარგში მოვიდა და ასე ვთქვათ, თავი შეწირა ამ დარგს. ასე რომ ახლა ეს მახსენდება, ახლა რაღაც მიგნებები მაგითხარით, რომ პოეზია რომ უნდა ისწავლონ ბავშვებმა თვით აგრესიის, ეს მე ვთვლი, რომ ჩემი დაკვირვების შედეგია და არა რაღაც განსაკუთრებით მე მივედი ამ დასკვნამდე აქამდე
და ისე როგორც გითხარით ხელოვნებად. აი იმდენად იყო გარკვეული პერიოდი, იმდენად ბევრი ბავშვი მოდიოდა და იმდენად ბევრი გოგონა ავტოაგრესიით და კიდე ის დავადგინე, რომ განქორწინებული მშობლების გამო არის ბევრი პრობლემა. 10-დან 9 და 8 ბავშვს, რომელიც ავტოაგრესიაში ჩადის, მშობლები განქორწინებული ყავს. ასე რომ ესეც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მინუსია ჩვენი საზოგადოების. ხანდახან გაიგონებ ფრაზას, რომ თავარია გადახტე და მე თუ გინდა უკან გადმოხდი. აი ეს უკან გადმოხდი არის ძალიან დიდი ტრაგედია ამ ბავშვებისათვის, ამიტომ სანამ გადახტები, ჯობია რომ კარგად გაიაზრო და სწორი ნაბიჯი გადადგა. და მე მაგათაც როცა მივედი ფსიქიატრიაში, ერთ-ერთ ჩემს კოლეგას უსმენდი, რომელიც მას მიიღო პაციენტი და შინაარსი გახდათ ასეთი, რომ ქალბატონს დაემართა უბედურება, მისი შვილი გააუპატიურეს და წამოვიდა იმ სოფლიდან და თბილისში მუშაობა დაიწყო, ეს იყო აბრეშუმის ქარხანაში და როგორ პატივსცემდა აბრეშუმის ქარხნის მთელი შემადგენლობა თავისი დირექტორის ხელმძღვანელობით და მე აღმოჩნდა, რომ ასეთი გაუბედურებული ქალბატონები იქ ბევრნი იყვნენ და ეს ადამიანი ყვებოდა თავის თავზე არ მის შვილის მდგომარეობას, ანუ თავის თავზე განცდილს როგორ კარგად მიიღეს ადმინისტრაციამ და ადამიანებმა. და იცით რა, ეხლა ჩვენ გვყავს ასეთი ადამიანები, ასეთი და სხვა მსგავსი ტრაგედიის მქონე ახალგაზრდები, რომლებიც შეცდომაზე უშვებენ, იმიტომ რომ სოციუმის მხარდაჭერა არ არის. იმიტომ რომ აი იქ იმ ქარხანაში რომ ადამიანი მუშაობდა, იცოდა რომ ხვალდაზე ბინას მიიღებდა, мотиваცია ჰქონდა და დღეს ეხა ერთადერთი ასეთი ვეუბნები ხოლმე ამ პაციენტს, ერთადერთი რაც ამ ჩვენ საზოგადოებაში გადაგარჩენს, ეს არის რწმენა. და თუ მიხვალ იქ, ყველაზე მეტად გადარჩები, მაგრამ სამწუხაროდ ეხა ყველა ვერ მიდის, არ მიდის, არ აქვს ეს გამოუშავებული. და მე არ ბევრი გვყავს ასეთი ტრეფიკინგის მსხვერპლის ორგანიზაციაში ასეთი გაუბედურებული ქალბატონები. არა ყველას ის კი არ დაემართა დაუშვათ ყველას რაც მე გითხარით იმ კონკრეტულ შემთხვევაში, მაგრამ განქორწინებული მშობლები, მოძალადე მშობლები, ან ადრე დაობლება თუ გნებავთ ჯამრთელი ოჯახი, მაგრამ ადრე დაობლება და სხვა რო ვეღარ მიიღებს, იმიტომ რომ ეკონომიური პირობების გამო იკარგება ეს ურთიერთობები, ნათესაური, მეგობრული, ახლობლური, მაგრამ ასევე ერთი შემთხვევა მახსენდება, როდესაც ქალბატონმა თავის შვილი დატოვა მეგობართან და თავად უცხოეთში წავიდა სამუშაოდ, მაგრამ სად დატოვა, იცით? მეგობრის ქმარი ნარკოტიკული ნივთიერების მომხმარებელია. ანუ არაჯანსაღ გარემოში დატოვა. ბავშვი მოიყვანეს პრობლემებით, იქ დედა წუხს, იქიდან რეკავს, მაგრამ გამოსავალი არ იქნება, იმიტომ რომ მაგალითი არის, არა? ძველი ნათქვამია დათესეს საქციელი და მოიმკიჩვევას. რას აჩვენებს შენ? აი რას აჩვენებს ის ოჯახი ამ ბავშვს? ვერაფერს. დედა არ არის, მამა არ არის. და ამიტომ იღუპება ასე სავარაუდოდ ჩვენმა ხელისუფლებამ უნდა გააძლიეროს ასეთი ოჯახების მხარდაჭერა მატერიალური, რომ არ წავიდნენ მშობლები როგორმე და ადგილზე როგორმე მოაგვარონ ეს პრობლემები. დიახ, ესეთი პრობლემები უამრავია სამწუხაროდ და გადაჭრის გზა ხანდახან არ ჩანს, მაგრამ იმედია რომ მაინც გადავრჩებით და გზა ყველა მიდის ტაძრამდე. დიდი მადლობა. ძალიან საინტერესო იყო, ძალიან კონკრეტული მაგალითების განხილვა კიდევ უფრო ნათელს ხდიდა პროცესს. უღრმესი მადლობა უნდა გითხრათ. მადლობა მოწვევისთვის, მადლობა.